ეს კოტაოს ვიფასებ მაყურებლებო, იმიტომ რომ არ გადავედი ახალ სტუდიაში დამჭაგრეს. Მართალია მიდადიანას გვაქვს ახალ სტუდიაში გადაცემები, მაგრამ გადაცემა სუბიექტური აზრი. ჯერჯერობით ვერ გადავედი ახალ სტუდიაში და ეს კოტაოს მოგესალმებით. კოტაოს რა? კოტაოს იუმორისტულად არის, რა თქმა უნდა. მოგესალმებით ვიფასო მეგობრებო. Tina Tinkhidasheli, მაჟორიტარი. ხო, ჩვენ როგორც ყოველთვის გავამაგრებთ, იმათ. Tina, ესე იგი, დავიწყოთ საუბარი ჩვენს თემებზე. დავიწყოთ იქიდან, რომ ვინ ეკითხება ფოსტას, ესე იგი, ეკითხება ცუდიზმა არის, არასწორი, მაგრამ ეფემიზმია რა. ვინ კითხავს ფოსტას? რა ფოსტა? და მაინც იყო თუ არა ეს კომპრომისული გადაწყვეტილება? მე ვიცი, რომ ეს თემები არის დაყადაღებული კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე. როგორც ნიტკიცება იმისა, რომ ხდებოდა ამ თემებით მოსყიდვა. მოსამართლემ თქვა, რომ თემები დაყადაღდესო. რო განკარგდეს, ამას უნდა სასამართლოს გადაწყვეტილება, ეს ერთი. მანამდე ეს ნივთები არის კერძო საკუთრება მაესტროსი. რატო გვეუბნება ბოკერია კომისია, რომ ეს ნივთები დარიგდება მაშინ, თუ ამას დაარიგებს რომელიღაც კონკრეტული ორგანიზაცია, ეს ხომ საკუთრების უფლებების შეზღუდვა. მინდა ამ თემებს გამოვიდან და მტყარში გადავყრი, ხო? ეს ჩემი ნივთია. და ბოდიში, სახელმწიფო მზად არის ყადაღის მოხსნის გადაწყვეტილება მიიღოს, ანუ სახელმწიფო იღებს ამ გადაწყვეტილებას თუ სასამართლო? გამოსროდიანა მამით უნდა დამეწყოს მეც, რომ თვითონ განცხადება იყო ძალიან საინტერესო. მე ორიგინალში ის არ მინახავს სამწუხაროდ, ამიტომ არ ვიცი სიტყვასიტყვით როგორ დაწერა ბატონმა ბოკერია, მაგრამ ის რაც საინფორმაციო საშუალებებში გავიდა, ის მონაკვეთები ვთქვა, რაც ჩვენ წავიკითხეთ, ძალიან ეს ფრაგმენტი თავისთავად ძალიან მრავლის მთქმელია და მრავალნიშნულოვანია. ეხლა რამოდენიმე მომენტი არის აქ ძალიან საინტერესო. პირველ რიგში ის, რომ სულ ბოლოდან რომ დავიწყოთ რაღაც შეჯამებას ავით და მერე მივყვეთ რატომ მივედი მე პირადად ამ დასკვნამდე და ამ აზრამდე. არის ის, რომ საქართველოში ამ ბოლო დროს სტუმრიანობა გვაქვს დიდი, იცის თქვენმა მაყურებელმა, იცის ჩვენმა საზოგადოებამ, ძალიან ბევრი მაღალი რანგის საერთაშორისო დელეგაცია ჩამოვიდა, არა მხოლოდ ჩინოვნიკები, მათ შორის სენატორები გახდნენ სულ რამოდენიმე ხნის წინ. ვიცით, რომ დაგეგმილი არის ასევე ევროპული ქვეყნებიდან, ისევე როგორც ევროკავშირიდან, ანალოგიური ტიპის დელეგაციები, ევროსაბჭოს დელეგაცია ჩამოდის უკვე მომავალ ამ კვირას 12-ში. ამიტომ ძალიან ბევრი რაღაცები ხდება, უცებ აი ესე სახელმწიფო სახელით სახელმწიფო იღებს გადაწყვეტილებას. ხო, მაგრამ გამართული არ არის. ვერ ხვდები რა გააკეთე. კი, არა, ამას მიხოთ რამის და ეს არის სწორედ ჩემი შეჯამება მამის. ანუ ამას სასამართლო დაემორჩილება სახელმწიფოს კეთილდება, რომელიც ძალიან არ ვიცით, ეგეც არ ვიცით, დიანა, მიხოთ რა ძალიან ადვილი არ ხდება, ხდება ის, რომ აი მაგალითად ცოტა უფრო ბოლო ინფორმაცია რო ვთქვა, დღეს გააკეთა ამავე ბოკერიას კომისიამ განცხადება იმის შესახებ, რომ მიმართა ადგილობრივ თვითმმართველობებს, იქო რაღაცა სარეკლამო ადგილებიო ცოტა გაქვთო, ხო, და უფრო მეტი გამოუყავითო და მე შემიძლია ხე მე იქ არ ყოფილი, რა თქმა უნდა, ეს არ მინახავს, მაგრამ ვიცნობ რა ამ ადამიანებს, ამ ხალხს შემიძლია ზუსტად აი ერთ-ერთი აღვადგინო სცენა რა მოხდებოდა, როდესაც ბატონმა მაკეინმა მაგალითად, იმიტომ რომ შეიძლება რომელიმე სხვა დელეგაცია იყო და ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ როდესაც ამ ხალხმა გამოიარა აეროპორტიდან და შემდეგი დანიშნულების პუნქტამდე აგზა, შემდეგ მოძრავა, არა, არათვალიერებდნენ, ის ხდება თვალში, შეუძლებელია, ხო, ეხლა მანქანაში მოძრა, ბრმა ხო არ ახარ, არა, ეს თავისთავადი პროცესია. ზიხარ მანქანაში მოძრაობ, გადაადგილდება შავის ამას ხედავ. ვიზუალურად ეს ერთი პარტიის არჩევნებია. ხო, ჩანს მართ ხო, რამდენიმე ქრისტიან დემოკრატების ბანერი უნდა. ხო, არა მარტო თბილისში, მთელ საქართველოში, აბსოლუტურად მთელ საქართველოში და როგორც ჩანს ვიღაცამ თქვა, რომ ეს საბჭოთა კავშირი უნდა დამთავრდეს, ვიზუალურად მაინც უნდა დამთავრდეს ეს საბჭოთა კავშირი და უცებ ამას მოყვა ეს. ხო, მაგრამ ისევ ანტენებს გადაუდო. ეხლა დიახ, ზუსტად იგივე შეგვიძლია ვთქვა ამ ანტენებს. ერთ-ერთი ყველაზე ძიმე თემა, სადაც აი უხეში სიტყვას ვიხმარ, მაგრამ გაიჭედა ყველაზე მეტად და ყველაზე ფუნდამენტურად, არა, ჯერ თავიდან Global TV-ს ანტენებში და ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ზუსტად იმ საღამოს მიიღეს გადაწყვეტილება მასკერის შესახებ, რომ გადაეფარათ ამბავი იმაზე, რომ თურმე ქვეყანაში აკრძალულია ანტენებში მერე მიიღეს. არა, გლობალის ანტენების მეორე დღეს დავით ბაქრაძემ 2 საათზე გააკეთა. და ჩვენ გვეკონა, რომ მაესტროს ანტენებს ამიტომ გაუშვა. ამიტომ გაჩნდა იდეა, ხო, აზრი და მოლოდინი იმის, რომ მაესტროს ანტენებთან დაკავშირებით პრობლემა აღარ იქნებოდა და უკვე როდესაც ამას მიყვა დამოუკიდებელი ტელეკომპანიის ანტენებთან მიმართებაში ანალოგიური მიდგომა, რა თქმა უნდა, ამან პრაქტიკა და აი დღევანდელმა ამბავმა დაადასტურა ყველაფერი, რასაც ჩვენ პოლიტიკოსები, თქვენ ჟურნალისტები ამ ხნის განმავლობაში ვამბობდით, როგორი მაღალი იყო სოლიდარობა საერთაშორისო არენაზე ამ საკითხთან დაკავშირებით. ეხლა მივადექით ამბავს. ბოკერიას ხომ
Eu não sei se você está fazendo isso. Tiago, é garis da lei não chama nenhum. Da cada vez mais é tudo lá que é. Vocês quando são martes, sabe que me agora de concreto ele dá na chau lhes se bral de bar. Ovo do caso é o bral de bolha arce. Ah, dá na chau lhes se bral de bar está aquele bolha. É claro. Arce bom, só era vitari teoria uli versiats que. Romi isso as de sítio qua. Rogurme, samartle brivat, anonis uzanes sobis koneku anashi. Sakutrebi suplebas. Sakutrebi suplebas. Tavi dane be is amtus. Anu samarto ishem shayikle be bade ikhishrom ar qopilam tladis sakme rogor chuen kvegona. Ho, eget ar vitsit imis. Prokuraturashevelia es mat gareshet moxtes. Ogond, sasamartlos mieri mis tkmaro qadaga moxseni ar aris sakmaris, imitoro qadaga daido rogor uzrunoqopis ghonizeva konkretuli braldebistvis. Anu tavari rats unda moxtes is aris, rom maestros braldeba unda moixsnas. Maestrosi ar aris braldeba. Nu rogor Anu, posta shikera li sakme, sakme ima shikera. Iman gada gitskvitaro, ez aucilebla tu sheni unda darigdes, vigat tan, gangisazura jgupi, vistan unda mizdes, da gangisazura musha, romelmat teknikosti, romelmat sesudan. Antikonstitucijuri. Eti, chemi azbi, sheva zale moklet vitkoi, chem tuiz, sulare, tavarda, chue namaze, sul saobrubdit, postam kera, chue namabubdit rom, tundas gigan nasaridzis arasam tavarobom darigos. Tavari, anta nebi darigdes da, vintzunda, iman darigos, tavari rom, სასამართლო აი ეს ერთი უცხების გადაწყვეტილებას ორი ამბავია დიანა სამი ამბავია მნიშვნელოვანი იცვლება სასამართლოს გადაწყვეტილება ყადაღა ედება ყადაღა ხეს სამი ამბავია მნიშვნელოვანი ითქვა რომ ჩადენილია დანაშაულიო და დღეს გამოდის როგორც ჩანს ქვეყნის პირველი პირი დღეს ბოკერია იმიტომ რომ ყველა გადაწყვეტილებას ახლა ისიღებს იმიტომ რომ ის ვისაც მის თავის თავს პირველ პირს ეძახის ნახეთ ჩვენ კიდე ორი დღის წინ ბოლოს რომ გასულია საერთოდ რაციონალური აზროვნების და საღიგონების საღი აზრის ყოველგვარი შესაძლო იმიდან რა ქვია საზღვრებიდან მაგრამ სამი ამბავი მოხდა ხო ითქვა რომ დანაშაულია ჩადენილიო და დღეს გიგა ბოკერია სიტყვაც კი არ უთქვამს იმის შესახებ რა ემართება იმ დანაშაულს ანუ გასრა არ ყოფილა გაიწოვება გაიწოვება სადაც დროში შემდეგ იმიტომ რომ დანაშაულია ჩადენილიო სასამართლო მიიღო ისრულიად უკანონო გადაწყვეტილება და იმისი კერძო საკუთრება დააყადაღა ვიზეც არ უთქვამთ რომ დამნაშავეო დღეს გიგა ბოკერია გამოვიდა და საერთოდ არ უხსენებიათ სასამართლო არ უხსენებიათ ის რომ იცით კი ჩვენ კი გვინდა მაგრამ აი სასამართლოს პრობლემა არაფერი სასამართლო და უკვე მედი ახთა მესამე ამბავი არის სწორედ ის რასაც დიანა შენ უბრალოდ ჩავარასაც ამბობდა საკუთრების უფლება შენ ქონებასთან დაკავშირებით გიგა ბოკერიამ გადაწყვიტა რა უნდა იყოს მისი მომავალი და მისი ბავშვი ბაჭო გიგა მიძის კომენტარი მოვისმინეთ ეღარს ახალ ამბებში სხვათა შორის თქვენ ძით ვინ არიგებს სახელმძღვანელოს ფოსტა სხვასხვა სახელმძღვანელოს ძალიან დიდი კორპორაცია ბატარიას აკეთებს ფოსტა კეზერაშვილი რო აკეთებდა იმ ბატარიას აკეთებს მენეჯერებას უწევს ფოსტა ფოსტა სამსრულებენ მე მგონი
Postas da. Modis, schwatem se moktaoze. Movasnot kidev randomime temis nakhloa. Da ratoshe shiruari, areshvebi shen mak postas. Kho mara. Areshvebi shen anarkisto. Areshvebi shen postas. Kho mara, tavari sho ara mi aris ra. Tavari aris erti tsali ori ori mishovani detali minda ro geshevaxseno sazogadoebas. Ai mteli am tsinikuri spektaklis sho ro araperi ar vtkva tan tavistava danashaulebrivi mokmedebebis khelisfrevis khidnen da sa televizio daladobastan ertat kide ori ambavi kho chven randomime khlis tsin gamovakvoqnat koalitsia ქართულმოსლებმა ბატონმა ბიზინამ იმართა საერთაშორისო თანამეგობრობისადმი, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ დღეს ხვალ ამ დღეებში ჭირდება საქართველოს მათი მყარი პოზიცია და ზუსტად იმის თქმა, რა პრობლემები აქვს ქვეყანაში საარჩევნო პროცესში და რა საჯაროდ ყოველგვარი რაღაც კონტექსტების გარეშე და კონტექსტების გარეშე. კი, იქ ერთ-ერთი მოთხოვნა იყო სწორედ სატელევიზიო თემებთან დაკავშირებული საკითხი. მე ძალიან კარგად მახსოვს, შეგვიძლია ყველა ადამიანს ამოიღოს საინფორმაციო სააგენტოებზე იდო ეს კომენტარი, დავით დარჩაშვილის კომენტარი, რომელმაც თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილი ვერ გაგვისაზღვრა ჯამჭურჭლის საკითხს. აი ზუსტად ამ ჯამჭურჭელზე ესეთი, ხო, თემშერთან დაკავშირებით ესეთი კომენტარი გააკეთა და ჩვენ ვამბობდით, რომ ეს არის საკითხები, იმიტომ რომ არავითარ დანაშაულს, რა თქმა უნდა, ჩადენილი არ ყოფილა, რომელსაც მხოლოდ პოლიტიკური ნება ჭირდება. და მაშინ ძალიან ბევრი გვაკრიტიკეს, რომ ესეთ რაღაცები დააწერეს, ეგ ულტიმატუმის სახე აქვს, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი კომპეტენცია და სასამართლო ჭირდება. აღმოჩნდა, რომ შესაძლებელი ყოფილა, ხო? ამასთან დაკავშირებით ერთი შეკითხვა მაქვს. ნიშნავს თუ არა ეს არის თუ არა ეს რაღაც ტრენდის, რაღაც მიმართულების? რა თქმა უნდა, სწორედ ეს მიდიოდი, მაგრამ შეხვარდა აცტი ადამიანს. იმიტომ რომ ფათემებს მოკლედ. კი, ეს იმას ნიშნავს, რომ ხელისუფლება ფართო ნაბიჯებით უკანიხებს. ხო, ზაგრანიცა ნახავს. ფართო, აი დიდი, ძალიან ძლავრი ნაბიჯებით უკანიხებს, იმიტომ რომ ისე როგორც არასდროს, იცით, მე ესეთ საკრალური მნიშვნელობა არ მიმინჭებია იმ ლენინიზმის ფრაზისთვის, მაგრამ ამ ლენინიზმის ფრაზამ შეიძინა ძალიან სერიოზული სიმბოლური დატვირთვა. ხო, იმიტომ რომ აი იმ მომენტიდან დაწყებული სრულ აბსურდშია ხელისუფლება და ისეთი სტრაფი ნაბიჯით იხევს უკან, ისეთი სტრაფი ნაბიჯით ხელისუფლების რეაქცია თავის თავზე მიიღეს, ასე გამოჩნდა, თუმცა გვიან, ცოტა გვიან ჩვენს რომ ეს ქართულოცნებას ახლა მე მინდა სუსულელი ეძახა იმ ადამიანს და შემდეგ რომ შეცვალა თავის განცხადება, მე მინდა დებატებზე ვისაუბროთ. ამიტომ მოკლედ მე მინდა საზოგადოებას ეს თემა რო დავასრულოთ, ძალიან მარტივად უთხრათ ის რაც არის სიმართლე და რაზეც საუბრობს ყველა ფაქტი რაც დღემდე მოხდა, რომ ისე როგორც არასდროს მთელი ამ წლების განმავლობაში ყოველ შემთხვევაში ამ წუთის მდგომარეობით საერთაშორისო თანამეგობრობა არის მობილიზებული, არის სულსაზღვრობაში და შედეგებს ჩვენ უკვე ერთი თვით ადრე არჩევნებამდე ვხედავთ. დებატებზე ვიყავით. ხო, დებატებზე ვისაუბროთ. გუშინ ბიძინა ივანიშვილი არ მივიდა, ეს იყო პირველი დებატები. მე თავისუფლებას მივცემ, გადაცემის ფორმატიც მაძლევს ამის უფლებას. თქვა რომ შესაძლოა პოლიტიკურად რაღაც ნაწილში იყო გამართლებული თავისი უპირატესობა დაემტკიცებინა იმ შემადგენლობაზე, რომელიც იქ იყო შეკრებილი და ასე შემდეგ. თუმცა ვფიქრობ, რომ რაღაც პოლიტიკური კულტურისთვის ქვეყანაში საჭირო იყო ამ დებატებში ყველა პირის მონაწილეობა. შალვას აქვს განსხვავებული აზრი. ეს იყო სამი შეხმატილებული ტრენდებივით მოუღუნე სუბიექტის, არა პოლიტიკური სუბიექტი, არა სუბიექტის ერთხმად ლაპარაკი და დარწმუნებული ვარ, ბიძინა რომ ისულიყო, სამივე დაიწყებდა დესტრუქციულად. დათლაშვილი განსაკუთრებით და დანარჩენებს არ დააკლებდნენ. ჩვენ ნახეთ ის პინგვინის ფოტოთი მივიდა, შემდეგ კადრებიც ნახეთ. დაიწყებდნენ აი დესტრუქციულად, ობსტრუქციას მოუწყობდნენ და არანაირ საუბარი იქ ასეთი არ შედგებოდა. ფორმატიც არისო შესაბამისი და ჩემი აზრით ასეთ დებატები არაფრად არ წარადგენდა, იქ არსებითი დებატები არ წავიდოდა და არ იქნა რომ არ წავიდა რა. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ ხო ამ ჩვენ თანაწამყვანი ხართ, მაგრამ კოალიციას წარმოადგენთ. მე კოალიციას წარმოადგენ და ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით ამ გადაწყვეტილების თანამონაწილე ვარ. მე ძალიან იშვიათად ვარ. და თქვენ ურჩიეთ რომ არ მიიღო მონაწილეობა? ჩვენ ვჯელობდით ამის შესახებ და ვჯელობაში გაჩნდა, მივედით ლოგიკურად იმ დასკვნამდე რომ რატომ იყო, ანუ იმდენი მიზეზი დაგროვდა. ჩვენ ყოველთვის კოალიციაში ესეთი სტილი გვაქვს რომ ყვანების მიერ თემაზე რაზეც არ უნდა ვშელობდეთ, არსებობენ მომხრეები და მოწინააღმდეგეები და ვცდილობთ რომ მაგიდაზე დავდოთ ყველა არგუმენტი რაც შეიძლება რომელიმე მხარეს არსებობდეს. მაგრამ აშკარად გადაწონა აი იმ გადაწყვეტილებამ რაც აბოლოო ჯამში მივიღეთ. რატომ? ხა მე ხაკმო არ მოუყვები მთელამ საუბრებს, მაგრამ ძალიან მარტივი რამოდენიმე მიზეზი არსებობს. პირველი ის რომ ვის შორის იყო დებატები, ეს იყო გაუგებარი. საქართველოში ტარდება საპარლამენტო არჩევნები. ამ საპარლამენტო არჩევნებით მიხელ სააკაშვილის დამსახურებით და იმ პარლამენტის რომელიც დღეს ყავს, თავრობა არ იცვლება. თავრობა იმ შემთხვევაში იცვლება მხოლოდ და მხოლოდ
თუ საკონსტიტუციო უმრავლესობით მოდის რომელიმე პოლიტიკური ძალა. ამიტომ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატები საკონსტიტუციურად ესე რომ ვილაპარაკოთ, ლოგიკური იქნებოდა ერთი პოლიტიკურ ძალებს შორის დებატები, ლოგიკური და სწორი არის, როდესაც დებატებისთვის გახსნილია საეთერო სივრცე. Მეორე მთავარი არგუმენტი სწორედ ეს არის, ჩვენ ვერ მივიღებთ მონაწილეობას პარტიის წევრების წინა ჩაგერთვები სულ ამბობდნენ რომ ძალიან მნიშვნელოვანია პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ვიცოდეთ ვინ არის ვინაიდან სწორედ ამარჩევნების შედეგად გამარჯვებული ირჩევს პრემიერ-მინისტრს ჩვენ ვამბობდით მეპირადად ეს კითხვა ბევრჯერ დამისვას და კოალიცია ამ კითხვას სწავლდა აპირებს თუ არა ქართულ ხალხს კი აქვს გადაწყვეტილება უკვე მიღებული და გუშინ თელავში ყველამ ჩვენ ეს კიდევ ერთხელ მორიგჯერზე ძალიან კარგად ვნახეთ რა შანსები აქვს მიხეილ სააკაშვილს ვანო მერაბიშვილს და ნაციონალურ მოძრაობას და ამით უნდა დაამეწყო პრინციპში რომ დიდი მადლობა მინდა კახელებს გადავუხადო მთელ კახეთს იმიტომ რომ იქ ყველანი იყვნენ წარმოდგენილები ამ ზეიმისთვის რომელიც გუშინ თელავში მაგაზეც ვისაუბროთ დრო თუ გვექნება მაგრამ დათულაზეც ვისაუბროთ თავი ის არის რომ მიხეილ სააკაშვილს არც ერთხელ და ბოლო შემთხვევა იყო ჰილარი კლინტონთან ერთად როდესაც პრეს კონფერენციას მართავდა და როიტერმა დაუსვა შეკითხვა. არ გამოურიცხავს თავისი ისინი. არცერთხელ არ უთქვამს, რომ ის აღარ აპირებს გააგრძელოს პუტინის გზა. მას ეს არცერთხელ არ უთქვამს. ვანო მერაბიშვილიო, ვანო მერაბიშვილი ამბობს რომ მე მაქვს 4 წლიანი პროგრამა. არა, დღეს ეს არის ერთი წუთით მათი კანდიდატი დღეს რომ არის, დღეს რომ ვანო მერაბიშვილი, დღეს რომ ვანო მერაბიშვილი მათი კანდიდატი, კანდიდატი კი არა, პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი. ეს გასაგებია. 4 წლიანი პროგრამა მაქვს. ეს გასაგებია, რომ ვანო მერაბიშვილი არის მათი პრემიერ-მინისტრი, ტექნიკური პრემიერ-მინისტრი. მოკლედ არ უნდა დასულიყო. ეს პრემიერ-მინისტრი არავინ არ არის. ჩვენ ვამბობთ, ბიზნესმენებს უარი არ უთქვამს დებატებზე. ჩვენ ვთქვით დებატები ლიდერებს შორის. ერთი და მეორე და თუ ნაციონალური მოძრაობა გამოვა და იტყვის რომ მათი ლიდერი პოლიტიკური ლიდერი შემდეგი 4 წლის განმავლობაში იქნება და დღეს არის რაც თავი არჩევნებზე მათი პოლიტიკური ლიდერი არის ვანო მერაბიშვილი ხო ბიძინა ივანიშვილი დაჯდება მასთან დებატებში ერთი წუთი უბრალოდ დავასრულებ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს საკითხი იმიტომ რომ ძალიან ბევრი სპეკულირების საგანი გახდა და ყველა ეთერში ერთმანეთს მიყოლებით იყო ლაპარაკი იმაზე რომ ბიძინა ივანიშვილი უარი თქვა დებატებზე ბიძინა ივანიშვილს უარი არ უთქვამს დებატებზე ბიძინა ივანიშვილი ამ წუთასაც მზად არის დაჯდეს დებატებში ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ ლიდერთან დღევანდელ და შემდეგი 4 წლის განმავლობაში მათ მიერ წარმოდგენილთან და მეორე ანუ მერაბიში მოთქვა რომ აუდიტორიის უპატივცემულობა არის ეს მისის ხედანო იცით რა არის როდესაც საც ვანო მერაბიშვილი ამაზე ლაპარაკობს. აი ზუსტად ამიტომ არ უნდა ყოფილიყო ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ეს არის კაცი, რომელიც შენგასაკვეთა მინისტრი იყო წლების განმავლობაში და საქართველოს პარლამენტში კონსტიტუციით დაკისრებული ვალდებულების პირობებში არასოდეს არ მიბრძანებულა. ფაქტობრივად დებატების შემდეგ იყო მედიასთან შეხვედრა, რომელსაც მხოლოდ ნათელაშვილი და თარგამაძე წერდა. არასოდეს არ მიბრძანებულა პარლამენტში, რასაც მისგან მოითხოვდა კონსტიტუცია, რომ საპარლამენტო დებატებში მიეღო მონაწილეობა. ამიტომ მისგან ამ რაღაცა მორალისტური მაინც ბიძინა მოვიდეს ესე. დღეს ჩიორას მოკი რა თქმა უნდა. პირველ ახალი. რა თქმა უნდა. დღეს ჩიორას უსმენდი რომ კანდიდატები იყვნენ. დღეს ჩიორას უსმენდი რომ თურმე ქართული ხალხი შეურაცხყოფა ყოფილა ის რომ იქ ბიძინა ივანიშვილი არ იდგა. ქართული ხალხი შეურაცხყოფა ის არის რომ ვანო მერაბიშვილი სანდრო გირგვიანის ყოლობის მთავარი ხელის დამკვლელების თავარი ხელის დამფარებელი დღეს მათი პრემიერ-მინისტრია. მაგრამ ეს ნეობაზე მორალზე ხო და რაღაცა თემა მინდა. მაღალი ტრიბუნიდან შემოვდექი და ვლაპარაკო ცოტა არაადეკვატური. ინდიპენდენტში დაიბეჭდა წერილი, სადაც არის ციტატები გდივანიშვილის ინტერვიუდან. ეს წერილი ფორ იმპრესი დადებს რო ჩემი ინფორმაციით ამ წერილს, მაგრამ ტაბულოს ელექტრო ვებგვერდზე ვნახე მე ეს ციტატა, რომელიც დაახლოებით ასე იკითხება, პუტინს რომ გაეგო მას ხვდებოდი, მეორე დღეს ჩევი ბიზნესი რუსეთში დამთავრდებოდა და დღეს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ახალმა გაპოლიტიკოსებულმა ზურა ჯაფარძემ სპეციალურ ბრიფინგიც მიუძღვნა. თქვენ თუ გაქვთ ამ ფრაზასთან დაკავშირებით შეკითხვა, ანუ თქვენთვის რამდენად გამართლებულია ასეთი ტიპის ფრაზა ეს? რამდენად აი ზურა ჯაფარძე საუბრობდა რომ ეს ადასტურებს რომ ის კრემლისგან არ არის დისტანცირებული და ზურა ჯაფარძე რას ადასტურებს ეს მე არ მაინტერესებს სრულიად გულწრფელად გეუბნებით და მგონია რომ არც საქართველოს ამ ხერხულობას პუტის რომ გაეგო მას ხდებოდი მეორე დღეს რატომ არ მაინტერესებს მას იგულისხმება მიხელ სააკაშვილი არ მაინტერესებს, იმიტომ ხავინ მარჩათვალოს რომ იმას შეურაცხყოფას ვაყენებ, იმიტომ რომ ერთი კვირის წინ თუ ორი კვირის წინ აქ ამ ტელევიზიაში, ოღონდ სხვა ეთერში, თეასთან დებატებში ვიყავით ჩვენ და ყველა კითხვაზე რომელსაც უსვამდი, ის ამბობდა რომ პოლიტიკოსი არ ვარ. ოღონდ იმ დროს უკვე იცოდა რომ საარჩევნო სიაში იქნება. ყველა კი არიყო მოულოდნელი, იმიტომ რომ ჩვენი სატელეფონო საუბარი იცი, როცა მე შენ გითხარი, არ გახნით ადრე რომ ისიაში მე თუ ვიცოდი, ხე იმან როგორ არის ცოდა. არა, მე ვიცოდი რომ ისიაში იქნება. შენ ადამიანს რო უყურებ, მის აურასაც ხედავდი, რო ხედავდი რომ ხუთნო
რომელს მის თავზე ხედავთ. ამიტომ არ მაინტერესებს სპეციალურად და რა შეიძლება ამ ციტატაზე ვისაუბროთ. რა შეიძლება ამ ციტატაზეც როგორ არის დღეს მან თქვა რომ ვთქვა ხო ჩემთვისო ისო რომ მან აქტივები გაყიდა ბიზნესმენებში აქტივები გაყიდა რუსეთში სულაც არ არის დამაჯერებელი რომ მას არაფერი აღარ აკავშირებს რუსეთთან და მე მხოლოდ მისი კუმირი და მისი საყვარელი საერთაშორისო მასშტაბის ამერიკელი პოლიტიკოსის სიტყვებით შემიძლია მას უპასუხო რომ მაკეინსაც ჰქონდა ეჭვები მაგრამ შემდეგ გამოვიდა და თქვა რომ დღეს მას ეჭვები აღარ აქვს ამიტომ ჩვენი თუ არჯერა რომ ვისაუბრეთ თქვენ როგორ გაიგეთ ციტატა ჯონ მაკეინს ისე როგორც მან წერია. ზუსტად ისე, მე არ ვიცი, ბიძინ ბატონი ბიძინას და მიშა სააკაშვილის ურთიერთობები, უფრო სწორედ არ ვიცოდი მაშინ, ვიცით ის რაც ვიცით, იმის შემდეგ რაც ყველამ ერთად გავიცანით ბიძინა ივანიშვილი და როგორც ჩანს იყო რაღაც გაზეთის საქამდე. მენდუგიძეს თემაც არის. მენდუგიძემაც თქვა ციგნში, უთხრა ციგნში ციგნის ავტორს, რომ მე რომ წამოვედი პუტინისგან ავიღე ნებართვაო აქ წამოსვლაზეო. ხო, თუმცა ეს ბიზნეს არ თქოს. არა, არა, ეს თქვა ბენდუკიძე. არა, ბენდუკიძემ ძალიან ბევრი საინტერესო სხვა რამე. ძალიან საინტერესო ეს შეკითხვა სხვათაშორის ამ ციტატაზე დაუსვეს ივანიშვილს, რომელს თქვა გუშინ თელავში აქციის შემდეგ, რომ ეს განხილვის თემა ა სერიოზული სალაპარაკო და აქ ვერ გიპასუხებთ. ბოლოს მინდა სანამ ეს ნაწილი დასრულდება, ივანიშვილმა თქვა რომ ხარაკირი გაუკეთა ამყრელობებით ნაციონალურ მოძრაობამ საკუთარ თავს, ვინაიდან ხალხმა ნახა რომ მხოლოდ 7-8%-იაო ხელისუფლება ამბობს რომ 500-600-700,000 კაცი იყო. მაინც მინდა კითხოთ ეს შეკითხვა მექნება გიორგი მარგოლაშვილთან. თქვენთვის ხალხს აქციაზე რისთვის აქვს მნიშვნელობა რომ ამ რაც უფრო მეტი ხალხია, მეტ ადამიანს გააგებინოთ თქვენი მე იგი თუ თქვენს ოპონენტს დაანახოთ რამდენი ადამიანი გიჭერთ მხარს? არა, ალბათ არც ერთი. პირველი უფრო მეტად ვიდრე მეორე, მაგრამ ჯამში არც ერთი. თავარი ამავე და თავარი ამოცანა და მიზანი ეს არ არის. თავარი ამოცანა და მიზანი ის არის, რაც ხდებოდა გუშინ კახეთში და მანამდე საქართველოს ბევრ სხვა რეგიონში და მოხდება კიდევ საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. თავარი ის არის, როდესაც ამდენი გაღიმებული სახე, ამდენი თავისუფალი ნების ადამიანია გარშემო შეკრებილი და ერთმანეთს ხედავენ. როდესაც ეს ადამიანები ერთად არიან, ერთმანეთს აგულიანებენ, უფრო იმედიანად არიან, თუ სახში იჯდა მანამდე თავისთვის იმედს და რუსთავიორს უყურებდა და მუდმივად აი ამ ფარს უყურებდა, რასაც ახლა ჩვენ უკან ეკრანზე ვხედავთ. მე შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრათ, რომ აი ამ დღეს, როდესაც მათი ყრილობა იყო, დილიდან დავდიოდით ჩვენ სოფელ საგარეჯოს რაიონში, მოგეხსენებათ მე იქ ვიყრი კენჩ და ძალიან ბევრი სკოლიდან მირეკავდნენ და მეუბნეოდნენ, რომ ძალით მიყავთ პედაგოგები, ხალბატონო თინა იქნებ მომწანეთ. მე პირადად მანქანიდან არ გადმოვსვლარ, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ იმესთვის ფოტოები მომამზადეთ, სხვათაშორის ფოტოშოპში იყო და დამუშავებული რამდენიმე ფოტო პრეზიდენტის ვებგვერდზე. სხვაობის დასანახად, რა განსხვავებაა იმ ყრილობასა და იმ თავყრილობას შორის, რომელიც გუშინ იყო თელავში. ანუ ჩვენ ხედავდით ადამიანებს მთელი დღის განმავლობაში. აი ჩვენ უკასავად ბოდიში ჩვენ ხედავთ, ეხლა არ მინდა რომ ეს არ მიაქციოს ამას მაყურებელმა ყურადღება. ჩვენ ხედავთ ფოტოებს, რომელიც პრეზიდენტის ოფიციალურ ვებგვერდზე იყო და ჩვენ ნაკლებად ხედავთ აი წითელ თარიღში შემოხაზული იმას თუ როგორ არის ეს ფოტოები დამუშავებული ფოტოსებში, ფოტოშოპში შეწებული. მაშინ რა საჩვენებს ის უნდა ვთქვათ ხო, თორემ ეს ეს არის აჩვენებს იმას რომ აი მასშტაბი ჩადგმული ხალხის და სხვა ხალხის არის სხვა. აი ორი თავი მაგალითად. ხო, ერთი თავი. ორი თავი, რაც გოლით არის შემოხაზული, ხო? აი ეს არის ცხადია, ეს არის. კი, ოღონდ კომპიუტერული პროგრამის გამოყენება. ესეც რომ არის. არა, საგულისხმოა რომ პრეზიდენტი უნდერად უნდა. კი, ეს პირველი შემთხვევა არ არის, ჩვენ ხომ მომდევნო. უნებრივია ჩვენ არა. ფოტოშოპში გაკეთებული სურათები, მაგრამ ესეც რომ არის ყოს თავი, იცით რა არის? ორი რამე არის განმასხვავებელი უცები, ვიტყვი, ვიცი რომ დრობები აღარა გვაქვს რა. პირველი ის რომ ამ შემთხვევაში, რასაც ახლა ჩვენ ეკრანზე ვხედავდით, ადამიანები მიყავდათ ძალით, ჩვენ შავწელეთ პედაგოგებთან ინტერვიუები, რომლებიც ისეთ კაკაბეთში რას ამბობდნენ მაგალითად, ძალიან მიხარია და ნამდვილად მივდივარო, იმიტომ რომ ღამე ახლობელთან დავრჩები, რომ ხვალე ბატონ ბიძინას მოუსმინო. და მეორე ამბავი ის არის, რომ ჩვენ გზაზე, როდესაც მივდიოდით, მე აი საგარეჯოდან კოლონით დავიძარი და ჩავედით თელავში, ხო, ყველა სოფელში, რომელიც ტრასის გარშემო არის, დიდიან პატარიანად, აი პატარა ბავშვები და მოხუცები, ყველა თაობის ადამიანები ხვდებოდნენ ჭიშკრებთან და გვესალმებდნენ. ჩვენია ზეგითებით და პარასკევამდე ერთად ვიქნებით. ეხლა ნახავთ რეკლამას და შემდეგ ნახავთ ბარბეროს. დიდი მადლობა.